ერთ კვირას მიმდინარეობდა სიღნაღში მეოთხე საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი, რომელშიც ქართული და უცხოური თეატრალური დასები მონაწილეობდნენ. ფესტივალი დამთავრდა და გამარჯვებულებიც ცნობილია. წარმატებულ ჯგუფებს ფულადი პრემიები გადაეცათ. ეს მათი საქმიანობის მხარდაჭერასა და შემდგომ განვითარებას მოხმარდება. სიღნაღის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი ყოველწლიურად ივნისის დასაწყისში იმართება. მისი მთავარი მიზანი სახალხო თეატრების მხარდაჭერა და მათი განვითარების ხელშეწყობაა. საოცარი ფესტივალი დასრულდა. ეს მართლა საოცარი ფესტივალია, ბედნიერებით, სიყვარული და სითბოთი სავსე ფესტივალი. აქ კონკურსს არ აქვს მნიშვნელობა, თუმცა ჩემთვის ყველა გამარჯვებულია და მე ყველა მიყვარს ძალიან. მესამე ადგილი დაიკავა ესპანურმა დასმა, მეორე ადგილზე გავიდა თეატრი მოდინახე და პირველი ადგილი ვფიქრობ ამ ფესტივალის გამორჩეულმა სპექტაკლმა ლიეტუადან. ძალიან დიდი მადლობა ყველას. ახლაც მღელავ, ახლაც ცრემლია და.